ჩვენი ორგანიზაცია USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით მეორე წელი ახორციელებს პროექტს, რომელიც ამორჩეულთა ინფორმირებას და გაძლიერებას ისახავს მიზნად. Drive Democracy, ასე ქვია ამ პროექტს, ამის საშუალებით პრინციპში ვცვლით იმ აქამდე მიღებულ ტრადიციულ მიდგომებს სამოქალაქო აქტივიზმის და ანგარიშვალდებულების და პოლიტიკური დიალოგის შესახებ ქვეყანაში. ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ როგორც ორგანიზატორები ან პროექტის წარმართველები ვიდგეთ ავანგარდში რაღაც საქმეების და ვიწვევდეთ სხვადასხვა ადამიანებს ჩვენს ღონისძიებებში მონაწილეობის მისაღებად, ამ პროექტში ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ ჩვენ ვუთხარით სამოქალაქო საზოგადოებას საქართველოს ხუთ ქალაქში, რომ მეგობრებო, არის ბევრი პრობლემა, ბევრი საკითხი, რომელიც თქვენ სავარაუდოდ გაწუხებთ, გაინტერესებთ და გინდათ რომ მოგვარდეთ. მოდით ჩვენ მოგცევთ ყველა შესაძლებლობას იმისათვის, რომ იმუშაოთ ამ საკითხებზე და მოგაწვდით ყველა რესურსებს, რაც ჭირდებათ. ჩვენ ვიქნებით არა ლიდერები, არამედ მხარდამჭერები. პროექტის ფარგლებში მონაწილეებმა საქართველოს ხუთი ქალაქში გაიარეს ინტენსიური სასწავლო კურსი, რის შემდეგაც დაიწყეს მუშაობა კონკრეტულ საკითხებზე. ეს არის რეგიონული განვითარების გზამკვლევი, ისინი ქმნიან დოკუმენტს ადგილობრივ საჭიროებებზე და მათ მიერ გამოკვეთილ პრობლემებზე. დოკუმენტში იქნება წარმოდგენილი რეკომენდაციები, მათ მიერ შემუშავებული ხედვები და მომდევნო პერიოდის მანძილზე სხვადასხვა პოლიტიკოსებთან, უწყებებთან შეხვედრისას გააცნობენ აღნიშნულ რეკომენდაციებს და ერთობლივად იმუშავებენ მათი გადაჭრის და მოგვარების გზებზე. ხარული ვარ, რომ მონაწილეობას ვიღებ პროექტში Drive Democracy თელავის კახეთის გუნდში კონკრეტულად. ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ძალიან საინტერესო დისკუსიებში. ჩვენ მუშაობთ თელავისთვის მწვანე პოლიტიკის შექმნის მიმართულებით, რომელიც საკმაოდ პრობლემატური საკითხი გახლავთ და მნიშვნელოვანი ქალაქ თელავისთვის. პროექტი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რეგიონებისთვის, ინფორმაციის უზრუნველყოფის თვალსაზრისით და ამ მრჩევლებისთვის, რომლებიც ამ რეგიონებში ცხოვრობენ. მადლობა პროექტის ორგანიზატორებს განხორციელებისთვის და ასევე პროექტის დონერს USAID-ს. მე ვარ Drive Democracy-ის ბათუმის ჯგუფის წევრი. ჩვენი გუნდი მუშაობს ბათუმის ცენტრალური პარკის მდგრადი განვითარების გეგმაზე. მუშაობთ პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავებაზე, რომელიც ითვალისწინებს ადვოკატირებას, ადგილობრივი ხელისუფლებისთვის იდეების მიწოდებას, ჩვენი ხედვების გაცნობას, რათა პარკი მაქსიმალურად ადაპტირებული და ინკლუზიური იყოს ნებისმიერი სოციალური ჯგუფისთვის. Drive Democracy-ის თბილისის ჯგუფი ამჟამად მუშაობს შემდეგ საკითხზე: გარემოს ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, მოხუცებისა და ბავშვებისთვის. ჩვენ ჩავატარეთ რამდენიმე ინტერვიუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, ასევე კონსულტაციები გქონდა ექსპერტებთან და შეხვედრა გქონდა თბილისის საკრებულოს თავმჯდომარესთან. ვთქვით, დავაიდენტიფიცირეთ პრობლემები და შემდეგ რეკომენდაციების სახით შევიმუშაოთ ჩვენი გზამკვლევი და პოლიტიკურ პარტიებს წინასაარჩევნოდ მივცეთ რეკომენდაციები, რათა გაითვალისწინონ თავიანთ პროგრამებში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის აუცილებელი ცვლილება, რაც უნდა გაკეთდეს, რომ სამოქალაქო საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფები გამოვიდნენ პირველ პლანზე, წინა პლანზე, ისინი იყვნენ პროცესების წარმართველები, ხოლო ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები, იქნება ეს თუ სამოქალაქო საზოგადოების სხვა ინსტიტუტები, ვიყოთ მხარდამჭერები და მივაწოდოთ მათის დახმარება და მხარდაჭერა, რაც ხშირად ჭირდებათ ხოლმე. აი ამას აკეთებს Drive Democracy განათლების, პრობლემების მოგვარების, გზამკვლევების შექმნის და პოლიტიკური დიალოგის ხელშეწყობის საშუალებით.